მოგესალმებით მეგობრებო, ესაა ჩემი პირველი ვლოგი გიოსთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩემი პირველი ვლოგი და ეხლა წავალთ მაღაზიაში, რაღაცეებს ვიყიდით და დაგიბრუნდებით. ოღონდ მეგობრებო, შენ ხმა არის მოხდეს. მეგობრებო, მოვიტანეთ და აი აი ცოტაში გვილაგია რაღაც. მიდი, ცოტაში დავალაგეთ ყველაფერი. ეს პირველი კრეკერი. პარკებიდან ამოვიღებთ, ოღონდ ჯერ არა. კოკა-კოლა. კოკა-კოლები. ამასაც შევაფასებთ ქულებით. 15 რაღაც იქნება რა. ქულების შევაფასებთ რა. შეიძლება ცოტა ხმა არის მოდეს, მაგრამ არა უშავს. აი ეს სუხრები, მუხრები რაღაც. ესენი ანუ აი ხულებს დავუწერთ რა. ნუ ნახოთ ერთი აბა როგორია. ხო, წყლები თუ რამეა. პირველი რა გავსინჯოთ? კრეკერი, მოდი პატარით დავიწყოთ. აი ეს გამოიყურება ჩვენი ნაყიდი, რაღაც 12 ლარი. აი ცოდე. ბატონო დავით იქ ეხლა. პირველი მოდი დავიწყოთ არ. ოჩა, დავჯერებთ რა გია. ხო. პირველი ვიწყებთ ცოტათი, მერე გავაგზავნებთ აი კოკა-კოლები, რავი რა შეფასება უნდა მაგ ეს 10-დან 10. აი ამას. ესე ესენი არ გამისინჯია ესე. აი ესა. მე კიდე იგი ესე. მარტო პამი. ძაღლებო თქვენი დედა. იმედია არ მოვლენ. ხო. აი დავიწყოთ ეხლა პირველი კოკოთი ვიწყებთ. ხო, დავაი გახსენი. აი ცოტა ისეთი ქუჩით. მოკლედ ეს რა რაღაც კრინჯობა გავაკეთე, მაგრამ არა უშვა. არ გავაკეთე. მოკლედ გავსინჯოთ ესა. აა გახსენი აბა. ეგრე არ გახსნათ ბა. და მოკლედ დაგვიწერეთ შემდეგ რა გავაკეთოთ, ჩელენჯები, რა ზე ავძროეთ, რაღაცა კაი იქნება შეიძლება. აი მარილები აყრია. რა ვიცი. რავი, რა 10-დან 7. ან ჯერ არა, ჯერ ბოლოს ვთქვი რა. რა სინჯა? რა, ჯემიერი ისეა. ტომატისა. ტომატისა არა. პამიდორისა. თუ არა? აი, რა, ჩემ ტომატის და პამიდორისა თუ. მოდი გავხსნათ კოკა-კოლა. კოკა-კოლას 10-დან 10? ხო, რა თქმა უნდა. შეიძლება კაი კადრები არ გამოვიდეს, მაგრამ შემდეგ კამერას გვექნება ყველაფერი და მე ნახეთ. შემდეგ გვექნება ყველაზე მაგარი ვლოგები რა. ნუ რა. რამდენს დაუწერდი? მოქცე რა. ამას მე დავუწერდი. ჩემი აზრით. 10-დან აი 9-ს, იმიტომ რომ ძალიან კემრიელია შენ. სოუსიც რომ მოყვებოდეს, 10-დან 8-ს დაუწერდი ახლა გადავიფიქრე. მე 10-დან სოუსიც რომ მოყვებოდეს, ამოვაწვავდი აი მე ძალიან აი 9 რა, ძალიან მომიყვანს. ესე გადავდოთ. ეხლა შემდეგი ამას ვსინჯავთ, გადი. შემდეგი ის მგონია ყველაზე გემრიელი რა. გადი, გადი. დედა ბო. აი მეგობრებო, ბიჭო გადაღება არ გვაცადეს. რა გააკეთე ბატონო დავით? შეამოწმე კამერას მოგიწევს. ხო, გავხსნა. ეხლა რომ არ იღებდეს ტყვილად, მე მგონა ტყუილად ვლაპარაკობთ. ამ მწვადის არის, ეხლა მე მწვადი იდოს. ეს გემრიელია. ამასაც რომ მოყოდეო სოუსი. შენ გაგისინჯავს ეს? მე არა. ცოტა მე რა, მოდი არა. მარილი აკლია ცოტა. აი არა, ჩვენი რომელი იყო? რა, ეს იყო. ო რა. ეს ხო ეს იყო ჩვენი. აი აქ ეს გადავდებ ნახეთ. აი კარჩე კაია რა. აი ცოტა შევჭამთ. და დაგიბრუნდებით. აი აი დაგიბრუნდებით. მოიყოლას და რა ეს ყველაფერი. სო, მომდევნო. მე ის დაისა. ქულა, ქულა. ამას დავუწერი 10-დან 8-ს, არა 9-ს. მე 10-დან 8-ს. აი, მეგობრებო, ესეთი არის, რა რა რავი, რეკლამები მინახავს, მაგრამ არა მგონია კაი იყოს. როგორც რეკლამებში არის ახსნილი. რეკლამებში ბევრი რამეა ძმაო. ვა ბიჭო გახსენე. ეს რა არის? მიცურავს ხელები მიცურავს. პარკი, პარკი რა იცი ეს? კაროჩე. დაალაიქეთ, ეს არის ვლოგები, სადაც გეიმინგის სახეც გადაიცა გამოიწერეთ. აი რაღაც აი ამ მხარეს ესეთია, ამ მხარეს ესეთი. ალბათ კაი იქნება.. რაღაცნაირი არის. რატომ დაჯექი მე? გადაგივარდა კოკაკოლა. აი. ვაიმე, მეგობრებო, ეხა იწყება ყველაზე ცუდი მომენტი. ვაიმე. არა. რაში გადაყარე ფული? გაიკეთე რა. ამიგა ძაგობა კოკაკოლა. ო. ე, გაჩა. არ დავაგვიანოთ ბუნება. ჰა, ბუნებაში ვაფშე არ აგვიანოთ. ვაფშე. რავი, ჩიფსისნაირი არის რა. კაია რა. აუა. პროსტა ცოტა ყრია. აუ. აი ავიღოთ სამი ცალი. ერთ მხარეს ესენი არის, ერთ მხარეს ესენი. მოკლედ კაია რა. 10-დან 10-დან 6. 10-დან ხო რა მე 6. 6 რა. მოვჩით. მოკლედ ახლა ბურთით, რავი, რაღაცები შემოვთავაზებთ. და ჯერ არა, ჯერ რავი. სად ვართ ვაჩვენოთ ხალხს? ჩვენ ვართ დედოფლის წყაროში, პირველ სკოლის სტადიონთან, მაგრამ იქ ბევრი ხალხი იყო და ღელაღება არ გვაცადეს. ბევრჯერ ჩაგვიშალა ვიდეო. აი, იქ. და ის დედოფლის წყაროში. აი იქ. ეხა ბატონი გიო. აი ავტობუსი მოვიდა. რა ჩვენ არ გავყვებით რა თქმა უნდა. მოკლედ, მოვატყობთ რაღაცა კუთხეს და დაგვიბრუნდებით. ჩართე? მეგობრებო, აი მეგობრებო, ესე ჩელენჯი მოვიფიქრეთ, რომ რა ვითამაშოთ ჯეირანი ვითამაშოთ. ხო და ჯეირანს რო ვითამაშოთ, მერე ვინც წააგებს აკეთებს 20 აჟმანიას. აუ 20 აჟმანია არ გვინდა რა, მე 10 ჯერი რა. 10 აჟმანია. ვისაც უნდა ხო, კაი. ხუთი არის რა. ხუთამდე არის. ხუთამდე. ჯეირანი. ეგ არ იყოს რა, ერთი ნული. ჯეირანი. ერთი ერთი. ჯეირანი. რა. ჯეირანი. რამდენი რამდენი იყო? სამით ერთი. სამით ერთი. ჯეირანი. რა იყო ჯეირანი? ოთხი, ოთხი. მეგობრებო, ეს ჯეთერო. და ოთხი, ოთხი, ერთი, ერთი. ჯეირანი. რატი? 30 ჯერი მაქვს. რა. აუ ჩემ უნდა გააკეთო 30 აჟმანია. აი. კამერას თუ შეიძლება ახედეთ და კარგად გადაიღეთ. აი სადე? იყოს თავადი. ორი, სამი, რა ორი სამი? ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, ათი, თორმეტი, ცამეტი, თერთმეტი, სამი ვარჯიშია დღეს. ცამეტი. სამი ვარჯიშია მეგობრებო დღეს გასახურებელი ვარ და მოდი. და ვრეთ? მეგობრებო, ხო და ეს რა ჩავრდეთ. აუ ახალი დავიკეტო. აუ! ბიჭო, კიდე ერთი ხელი ხო არ მივცხოთ, ოღონდ ჩვენ ეხლა კაროჩე მივცხოთ რა კიდე ერთი ხელი. თუ გინდა რა ჩელენჯი, შენ მითხარი ჩელენჯი და გავაკეთებ. კარგი. შენ ეხლა მიხვალ სადმე მაღაზიაში. არა, არა. და ეტყვი. აქ ჩამოივლის მატარებელი. არა, არა. არა, ეგეთი ჩელენჯები არ მინდა. ჯერ პატაებ. კაი, კაი. რომ გავიძებით, შეიძლება გამოგვიგდო იქინა და არაფერი საჭმელი აღარ მოგვცე. მერე ვერაფერ ვიდეოს ვერ შევღებთ. კაი, კაი. მაშინ შემდეგი მისია. აუ, ჩემი თავი ეს. ვა, აქ ხეებია ბიჭო. აა, არა. რა კაი ხეებია აქ, მაგრამ მეცოდები კაი არ ჩამოვარდ. მეგობრებო, ეს ცოტა ხნიანი ვლოგი გამოვა, მაგრამ არა უშავს. მაიცა და შემდეგ ვიდეოები. დახვამდის და გამოიწერეთ ჩვენი გეიმინგ არხი..